ნაციონალურ მოძრაობას პირველი წევრები არ ტოვებენ, უბრალოდ ნაციონალურ მოძრაობას ისე რომ უმცირესობაში თუ არა ოპოზიციაში მაინც რჩებიან, ტოვებენ პირველად. ამიტომ ეს ასეთი პროცესია და თვითონ გაერკვევიან, ვისად იქნება ჩვენ მათ პატივისცემთ მათ გადაწყვეტილებას. შეიძლება ყველაფერი მოხდეს, ნაციონალურ მოძრაობას საერთოდ შეიძლება დაიშალოს, იმიტომ რომ არ იყო სვიადი, არ იყო მისი პარტია, არ იყო ასლანი, არ იყო მისი პარტია, არ იყო შევარდნაძე, არ იყო მისი პარტია, არ არის მიშა ცოტახანი, არის მისი პარტია, მაგრამ აქვს ნიშნები ისეთივე, როგორც სხვებს.